მე ნათია ვარ ჯანმრთელი, ჯანსაღი, აღდგენილი მარადიული სული. Запрещаю всех. На меня зло, лихо, плохо влиять, злые, лихие, плохие никак не действуют, никак не работают, только отключаются, только обнуляются. Сжигаются, выжигаются. ეხლა რა მინდოდა მეთქვა. Закрываются нижние порталები. Зло никак не заходит, зло только отключается от меня подальше. რა არის ეგო? რა არისուրოვნები? დონეები, ანუուրოვნები, დონეები. რა არის ეგო და რა არის უროვნები, ანუ დონეები, ადამიანის დონეები, ადამიანის ეგო რა არის, ეგო რა არის და უროვნები რა არის. ეხლა მაგალითად არის აი ადამიანი, ხო, პროფესორი ადამიანი დაწერა სამეცნიერო წიგნები, დაწერა, რა ქვია, დაუშვათ, ან მათემატიკაში განვითარდა, ან ქიმიაში განვითარდა, ან იქ განვითარდა, რა ქვია, თავისი ნიჭებით, თავისი, რა ქვია, შემოქმედებითი, სულიერი ნიჭებით, ან განვითარდა, დაუშვათ საექიმო ხარისხები დაიცვა, დაწერა, გამოიგონა რაღაცა კაი რაღაცეები, ან წამლები, ან თემები, ან პროფესორია, დაწერა რაღაცა, გამოიგონა რაღაცა, ხო? და უყარია ეს რაღაცა ამ ადამიანს. თუ ეგოისტია კიდე, ხო, ამ ადამიანის თვალში, ანუ ამ ადამიანის თავის урოვნებიდან ეს ადამიანი პროფესორია, ნიჭიერია. ხო, აი სხვა ხალხი არის ტუპოები, დებილები. იმის თვალში სხვა ადამიანები არიან ტუპოები, დებილები, რომლებიც ვერ წერენ, ვერ იგონებენ რაღაცა თემებს, რაღაცა ვერ იგონებენ რაღაცა კაი-კაი წიგნებს, ვერ იგონებენ კაი-კაი წამლებს, ვერ იგონებენ კაი-კაი დაუშვათ ან მანქანების ვერ იგონებენ, ან მოწყობილობებს ვერ იგონებენ, ან ტექნოგენიას ვერ იგონებენ, ან ინჟინერია ეს კაცი და გამოიგონა მაგარი რაღაცეები და შექმნა კაი-კაი რაღაცეები იმ ადამიანის თვალში უროვნებიდან, უროვნებზე, ასე ვთქვათ, უროვნებზე სხვა ადამიანები არიან ტუპოები, დებილები. არის დაუშვათ მეორე ადამიანი, აი მაგალითად, ვისაც კაი ოჯახი ყავს, კაი ცოლი ყავს, კაი ქმარი ყავს, კაი შვილები ყავს და აქვს სახლში შემოსავალი და კარგად ცხოვრობს და რაღაცა და აქვს, ნუ ესეთი რაღაცა, რომ ასე ვთქვათ, კარგად ცხოვრობს, ხო? სხვა ადამიანები იმის თვალში, რომლებიც ასე ვთქვათ, დაუშვათ ბაზარში მუშაობენ, ან ხელოსნები არიან, ან რაღაცეები არიან, ხო? სხვა ადამიანები იმისი უროვნებიდან, გადმოსახედიდან, თუ ეს ადამიანი ეგოისტია, ხო, ეს სხვა ადამიანები არიან ტუპოები, ასე ვთქვათ, ანუ ის მაგარია და ეს სხვა ადამიანები არიან ტუპოები. აი ეს არის ეგო და ეს არის უროვნები, ადამიანის უროვნები, განვითარების უროვნები, რასაც ქვია და ამ განვითარების უროვნებიდან, დონეებიდან ადამიანის თვალით სხვა ადამიანები რეები არიან. ზოგი არის ეხლა კეთილი ადამიანი, სხვა ადამიანები ეცოდება, მაგრამ არიან ისეთი ძალიან ეგოისტი ადამიანი, რომ მე ვარ მაგარი, სხვები არიან ტუპოები, ხო? მაგალითად, ეხლა რეგრესოლოგებმა გაიხსნეს წრეწი გლაზები, იქ ხედავენ მირმეჟმირიებსაც ხედავენ, ბესებსაც ხედავენ, სერებსაც ხედავენ, იქ ხედავენ დაუშვათ დისტრუქციულ კონსტრუქციებსაც ხედავენ, ჩიპებსაც ხედავენ, პლანეტარულ გემებსაც ხედავენ, ლაუშკებსაც ხედავენ, ხო და აქვთ იმისი უნარი, ეს ვისში ეს სვეტლი ესილებს, თხოვონ დახმარება და დაუშვათ თავი დაიცვან, დაიზღვიონ, დაიცვან ეს თავიანთი კლიენტები, აკეთებენ ფულებს, გააკეთეს $300, €300, გამდიდრდნენ, ხო? და მუშაობენ უკვე ამით ეს ტრეწი გლაზი გაიხსნეს და აკეთებენ ბევრ ფულებს, ხო? ეს თუ თავიანთი უროვნებიდან თვალსახედიდან შესახედით, თუ კაი რეგრესოლოგები არიან, სხვა ადამიანები ეცოდებათ. თუ ბოროტები არიან და ცოტა ეგოისტები არიან, სხვა ადამიანები იმათ თვალში არიან ტუპოები. აი ეს არის ეგოისტობა და უროვნები და დონეები. ხასიათები ადამიანთან, მაგრამ ყველა ადამიანი ცოტა ეგოისტი არის. ეს არის ადამიანის ნიჭები კიდე. დაუშვათ ეხლა არის. რა ქვია, კაი სპორტსმენი, გაიკეთა კუნთები, მიაღწია ცურვაში, სპორტში ან კარატესში, ან რა ვიცი ეხლა მთასვლელები არიან, ისენი არიან, ესენი არიან, თვითმფრინავებიდან ხტებიან პარაშუტებით რაღაცა, ხო და დაამყარეს რაღაცა რეკორდები, ხო რაღაცა მოიგეს, რაღაცა გაიმარჯვეს, რაღაცა და ეს მიაღწიეს, უხარიათ ამათ ეს თავიანთი მიღწევები, თავიანთი ნიჭები უხარიათ, რომ აი და სხვა ადამიანები თუ ეხლა არ არიან ბოროტები, სხვა ადამიანებზე არაფერი ის არ აქვთ, მაგრამ თუ ბოროტები არიან, ეგოისტები თუ არიან, ხო, სხვა ადამიანები იმათ თვალში ტუპოები არიან, უძალოები არიან, კუნთები არ აქვთ, არაფრის ის არ აქვთ, ცურვა არ შეუძლიათ, მთებზე ასვლა არ შეუძლიათ, შტანგების აწევა არ შეუძლიათ, ხო, ესეთი რაღაცეები არის. აი ეს ეგოისტური რაღაცეები, რასაც ქვია. არის ეხლა ადამიანი, რომ დაუშვათ ექიმები ხო ისწავლეს ოპერაციების გაკეთება მაგალითად, რა ქვია, იქ რაღაცა გულის ოპერაციის, თვალის ოპერაციის გაკეთება ისწავლეს, იქ რაღაცა კბილის ექიმი მაგალითად, ხო, იქ წამლების გამოგონება ისწავლეს, იქ წამლების გამოყენება ისწავლეს, წამლების შექმნა ისწავლეს, წამლების გამოყენება ისწავლეს, ოპერაციებს აკეთებენ, რაღაცებს აკეთებენ, ამით ფულებსაც აკეთებენ, კაი-კაი ფულებსაც აკეთებენ, ხო? და ასე ვთქვათ, ეხლა იმ ექიმების თვალში, ხო, თუ კაი ექიმები არიან, ნუ სხვა ადამიანებზე გართულება არ აქვთ და არაფერი, ნუ ეცოდებათ სხვა ადამიანები, მაგრამ თუ ბოროტები არიან და ეგოისტები არიან, სხვა ადამიანები იმათ თვალში არიან დებილები და ტუპოები. ხო, ესე არის ეხლა ყველა урოვნებზე, ეხლა მაგალითად დაუშვათ აი ნიჟნი урოვნები ავიღოთ, დავანებოთ ამ ვისში урოვნებს თავი, ვისში ეუროვნებს თავი დავანებოთ და გადავიდეთ აი ნისში урოვნებზე. დაუშვათ ეხლა ნარკომნები არიან, ხო, აქვთ წამლები, რა ვიცი ეხლა ფულებს იპარავენ ისა და კაიფობენ და ლოთაობენ და რაღაცა და რაღაცა და ხახახა ხუხუხუ ხუხუხუ ხახახა, ხო, ესენი არიან იმ დონეზე, იმ урოვნებზე. იმ იმეებზე არიან მარტო ხახახა ხუხუხუ, რა ვიკაიფო, რა გავიკეთო, რა წავართვა ვიღაცას, რა მოვიპარო, რომ მერე კიდე დავლიო, რომ მერე კიდე ვილოთაო, ან საიდანღაც ფულები ვიშოვო, რომ რა ისევ დავლიო და ისევ რაღაცა და ხახახა ხუხუხუ. ნუ ესენი ამ урოვნებზე არიან, ხო? ესენი დადიან ამ ხახახა ხუხუხუ урოვნებზე. და ასე ვთქვათ, ამ ადამიანების თვალში სხვა ადამიანები, ნორმალური ადამიანები, ანუ რა ქვია, არიან ტუპოები, იმიტომ რომ არა ლოთაობენ, იმიტომ რომ არა კაიფობენ, იმიტომ რომ არ ეძმაკაცებიან, იმიტომ რომ თავს არ იდებენ, ხო? და იმიტომ რომ ასე ვთქვათ, უნდათ რომ რა ქვია ეხლა, არავის არ უყვარს ლოთობა, მე არავის არ უყვარს ლოთობა. რა ვიცი ეხლა, ნორმალურ ხალხს და ცოტა თუ ისეთ ნიჟნი урოვნებზე არიან, ამას ეძახიან ნიჟნი урოვნებზე, ნიჟნი урოვნების ხალხს უყვართ ლოთობა, გართობას გააჩნია, სიცილსა და ხუმრობასაც გააჩნია. არიან ეხლა მაგალითად კომედი შოუს ხალხი, ხო, მაგალითად, აი გართობაზე ავიღოთ. ეს ნორმალური დონე არის კომედი შოუს ხალხი, ხო, რასაც გვართობენ, ან კომედი კინოები, რომლებიც ქმნიან კინოებს, ხო? ეს ნორმალური დონის ხალხი არის, რომლებიც აი დაუშვათ იქიდან რაღაცას სიტყვას აიღებენ, იქიდან რაღაცა სიტყვას აიღებენ ლექსიკონებიდან, მიმიკებიდან, იქ მეზობლებიდან, იქ სოციუმიდან, იქ ხალხიდან, იქ რაღაცა გადაცემებიდან მიაბავენ, მოაბავენ რაღაცა იმას, სახუმარო რაღაცას გააკეთებენ და მერე რა ქვია, აარტისტაობენ ამას, ანუ გამოხატავენ ამას და სხვებსაც უხარიათ და ეცინებათ და რაღაცა და ეხლა ესაც ეხლა იმ კომედიების თვალში, ხო, თუ კაი კომედიები არიან, ნუ მიაღწიეს იმას, გამოიმუშავეს ეს ნიჭები, არიან იმ урოვნებზე, რომ ხალხი აცინონ, ხო, ხალხი აცინონ, გამოიგონეს ისეთი კინოები, ისეთი მულტიკები, ისეთი სიტყვები, ისეთი რაღაცეები დადგეს სპექტაკლები, რომ ხალხი აცინონ, ხო? იმ ადამიანების урოვნებზე ეხლა თუ კაი სულის მატარებლები არიან, ხალხი ასე ვთქვათ ეცოდებათ, ან ხალხი უყვართ, ან ხალხი რაღაცა არ არის საჭირო მაინდამაინც ეცოდებოდეს ხალხი. უყვარს სხვა ხალხი, ვსო. რატო უნდა ეცოდებოდეს რა? უბრალოდ ხალხს აზრი არა აქვს აგრესია, მაგრამ თუ ასე ვთქვათ, ეგოისტები არიან, სხვა ხალხი იმის თვალში არიან ტუპოები. აი მაგალითად ჩემ ლაპარაკზე ყველა იცინის. ესე იგი ისინი ტუპოები არიან, ხო ესეთი ეგოისტობა, რასაც ქვია, მე ეგოისტობას ავხსნი აქ. მაგრამ თუ არ არის ესეთი ეგოისტი ადამიანი, ხო? ანუ სხვა ადამიანის რეაქცია რო გაიცინა, აი გავაცინე, ხო? უი რა კაი ადამიანია, ხო? რაღაცა. რატო უნდა მეცოდებოდეს ყველა, რაღაცა დავწერე, ხო? ჩემი წიგნები მაგალითად წაიკითხა სხვა ხალხმა, სხვა ხალხი ვითარდება, ხო? რაღაცა ეხა ვინც ვერ აწერს წიგნებს, ხო? რა ქვია, თუ ეგოისტი ვარ, მე იმაზე ვიფიქრებ ისა, რომ ესენი ტუპოები არიან, ვერაფერს ვერ წერენ, ვერაფერს ვერ იგონებენ, მე მაგარი ვარ, მე ნიჭიერი ვარ და ამაყებათ თავიანთი რაღაცეები, ხო? მაგრამ თუ ნორმალური ადამიანია, იფიქრებს, რომ всё, ეს ადამიანები თავიანთ საქმეში არიან, თავიანთ დონეზე არიან და თავიანთი განვითარებაზე და თავიანთ урოვნებზე არიან და всё, უბრალოდ პატივს ასცემ სხვა ადამიანებს დისტანციურად და მორჩა. ეს არის урოვნები და ეს არის ეგოისტობა. მაგალითად, ეხლა მე იმდენი გადავიტანე, რომ იმას ვერავინ ვერ გადაიტანდა და ასე ვთქვათ, გადავრჩი ვიღაცეების, რაღაცეების აგრესიებისაგან, ლავუშკებისაგან. გადავრჩი, ესე ვთქვათ, შინაური ლავუშკებისაგან, გარეული ლავუშკებისაგან, ღალატებისაგან, ძალადობებისაგან გადავრჩი. და მე მაგალითად მიხარია და მალადე ჩემ სულს რომ გადამარჩინა, მალადეს ჩემ სულს რომ ასე ვთქვათ, გავიზარდე, მალადეს ჩემს ვიშიესვეტრი ესილებს რომ არ მიღალატეს, რომ გავიზარდე, რომ როგორღაც რომ გავიზარდე. და რა ქვია, რომ მარტოხელა ქალი ვარ და ასე ვთქვათ, გადავიტანე იქ ოჯახური ტრავმებიც, ცოლ-ქმრული ტრავმებიც, იმის ტრავმებიც, ამის ტრავმებიც, მაგრამ ასე ვთქვათ, ვარ ჯანმრთელი, ასე თუ ისე, ცოტა თუ ბევრად ვარ ჯანმრთელი და მიამაყება მე ჩემი თავისი. იმიტომ რომ მე გადავრჩი. იმიტომ რომ მე ვარ აგერ 2025 წელიწადს გადარჩენილი ადამიანი. მე რაც გადავიტანე იმას ვერავინ ვერ გაუძლებდა, მე რა ღალატებიც გადავიტანე და ძალადობებიც გადავიტანე და მე რა დამცირები იმას ვერავინ ვერ გადაიტანდა და ვერავინ ვერ გაუძლებდა და მალადე ჩემ სულს, რომ მართლა ძლიერი სული მყოლია, მართლა ძლიერი ვიშიესვეტრი მყოლია მე და მართლა ძლივს, რომ გადამარჩინეს, ძლივს და ბევრჯერ გადამარჩინეს, ძლივს, რომ მაჯანსაღებენ, მაჯანსაღებდნენ, მაჯანმრთელებდნენ და ძლივს, რომ ასე ვთქვათ, აი ისევ ცოცხალი ვარ, ისევ ცოცხალი ვარ, ვერ მომკლეს მტრებმა, ვერ მომკლეს მტრებმა, ხო? ვერ მომკლეს შინაურმა მტრებმა, გარეულმა მტრებმა ვერ მომკლეს. უყურე მე რა მიხარია? მე მიხარია ის, რომ ვიცხოვრი, ასე ვთქვათ, ვშრომობდი, ვსწავლობდი, იქ უცხო ენებზეც ვსწავლობდი, იქ იურიდიულზეც ვსწავლობდი, მიუხედავად გაჭირვებისა, მიუხედავად ღალატებისა, მიუხედავად ძალადობებისა, მიუხედავად მტრებისა, შინაური თუ გარეული მტრებისა, რა ქვია, არავისთვის ზიანი არ მიმიყენებია, ვცხოვრობდი ჩემთვის, ვმუშაობდი ჩემთვის და აი, მოვიყვანე ჩემი თავი ნელა-ნელა, აი ესე ლამაზად, აი ესე სიწყნარეში, ეხლა თვითონ თუ მეტაკებოდნენ და თვითონ თუ მპარავდნენ და თვითონ თუ მქურდავდნენ და თვითონ თუ უნდოდა ჩემთვის რამე დაეშავებინათ, სხვისი კარმები ჩემი ბრალი არ არის. რაც ჩემთვის უნდათ თავიანთ თავებზე, რაც ჩემთვის უნდათ თავიანთ თავებზე, თავიანთ სულებზე, თავიანთი თავი დააყაჩაღონ, თავიანთი თავი დაადებილონ და თავიანთი თავები დააშანტაჟონ ყველამ. ვსიო. აი ეს არის კოსმოს ზაკონი, არ დაუზიანო სხვას არაფერი, ზიანი არ მიაყენო სხვას არაფერი. თორე ბუმერანგები დაუბრუნდება ყველას, თავისი სიბოროტეები დაუბრუნდება ყველას. მე ეს მიხარია, რომ გადავრჩი, რომ გადავიტანე, ასე ვთქვათ, ბევრი რაღაცა ღალატი, ბევრი რაღაცა მტრობა, ბევრი რაღაცა შური, ბევრი რაღაცა ტუპოი რაღაცეები, ასე ვთქვათ, სიბოროტეები, ხო და ასე ვთქვათ, ვარ ცოცხალი, ვარ ცოცხალი. გადავრჩი, გადამარჩინა ჩემმა ვიშიამ, გადამარჩინა ჩემმა სულმა, გადამარჩინეს ჩემმა ვიშიესვეტრი ესირემა. აი რა მაგარი ვარ.. მე მიხარია, ხო? ეხლა მე მაგალითად მოვიშორე კარმები და ვცდილობ მოვიშორო კარმები, მოვიშორე ბლოკები, წეპები, ჩიპები, მიპები, იმპლანტები, პერეკლადკები, პადკლადკები, რაღაცა ტუპოი რაღაცეები მოვიშორე და ვცდილობ ეხლა რომ კიდე ვიმეცადინო და მოვიშორო და ენერგიები გავაცოცხლო, ენერგიები აღვიდგინო, ენერგიები დავაბალანსირავნო, ენერგიები გავიწმინდო ჩემთვის წასიკეთოთ, რომ სიბოროტეები გავყარო, რომ ბოროტები გავყარო და ჩემთან რჩება ჩემი ენერგიები, ჩემთან რჩება ჩემი რესურსები, ჩემთან რჩება ჩემი მეზობირიები. ვამპირები რო გავყარო, ხო? მეცადინეობ ამაზე კიდე და კიდე, იმიტომ რომ საჭირო არის. ხო, ეხლა მე ეს მიხარია რომ მეცადინეობ, ხო? ეხლა ჩემი თვალსაზრისით მე თუ ეგოისტი ადამიანი ვარ, ხო? ის ჩემს გარშემო დავუშვათ, ხო, სხვა ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ, არ დადიან რეგრესოლოგებთან, არ სწავლობენ რეგრესოლოგიას, არ სწავლობენ გიპნოლოგიას, არ სწავლობენ კარმების მოხსნას, არიან რელიგიაში ჩაციკლულები და არიან სამსახურებში ჩაციკლულები და არიან ფულში ჩაციკლულები, ხო? ჩემთვის ეს ადამიანები თუ ეგოისტი ვარ, ჩემთვის ეს ადამიანები არიან ტუპოები, რომლებიც არ ცდილობენ თავიანთი სულის გამოღვიძებას, ხო? აი ჩემი урოვნებიდან თვალსახედით ეს არ არის ძალიან ვიშიე урოვნები, ეს არის ნორმალური урოვნები, ადამიანი, რომელმაც გადაიტანა გაჭირვება, ღალატი რაღაცა გამოვიდა გაჭირვებისაგან, გადარჩა გაჭირვებისაგან, გაიწმინდა თავისი თავი, ბიოვერი, ბიოპოლი, სული და კიდე მეცადინეობს ადამიანი, რომ განვითარდეს, განიცადოს ევოლუცია, რევოლუცია, სულიერი ევოლუცია, ცხოვრებისეული ევოლუცია. ხო? ხო და ეხლა სხვა ადამიანები მე მგონია მაგალითად ტუპოები, ხო ეს არის უკვე რა, ეს არის ეგოისტობა. ეს არის ეგოისტობა. მაგრამ მე ადამიანებს თუ შევხედავ ისეთი თვალით, რომ ეს ადამიანები კაცო თავიანთ ეროვნებზე არიან, თავიანთ განვითარებებზე არიან, თავიანთ აზროვნება აქვს ყველას, ხო, თავიანთი ტვინი აქვს ყველას, ხო, თავიანთი სული ყავს ყველას, თავიანთი კურატორები ყავს ყველას და ეს ადამიანები ან მეცოდება, ან არ მეცოდება, რატო უნდა მეცოდებოდეს რა შესაცოდი ვის რა სჭირს. პროსტა ვსო ნორმალურად ვუდგები ამ ხალხს, ხო? ნორმალურად, დისტანციურად, ასე ვთქვათ, არც პატივს ავცემ და არც ველაქუცები და არც კიდე, ასე ვთქვათ, არც, რა ქვია, არც მეცოდება, რატო უნდა პროსტა ნორმალურად უდგები სხვა ადამიანს. ნუ ესეთია ხალხია და ვსო ეხლა თავიანთ урოვნებზე და ესეთი ხალხია. ვსო. ეს უკვე ნორმალური მიდგომაა ადამიანებისათვის, მაგრამ მე თუ სულ ის ვიფიქრე, რომ ეს ადამიანები ტუპოები არიან, არ ცდილობენ კარმების გამოსწორებას, არ ცდილობენ იმის გამოსწორებას. ერთი მხრივ კაია კრიტიკა, აი კრიტიკოსი რას ქვია? კრიტიკოსი ხო, კრიტიკოსი, რომ მაგალითად ყველას რო აკრიტიკებს, ხო, ეს ესეთია, ეს ისეთია, ეს ისეთია, ეს ისეთია, ეს თავის урოვნებზე არის. ის კრიტიკოსი თავის урოვნებზე არის. იმას ისეთი ისა აქვს უკვე და, ასე ვთქვათ, პროგრამა. თუ შეცვლის ამ თავის პროგრამას და გამოიყენებს თავისთვის სასიკეთოდ, კაია, მაგრამ თუ ვერ შეცვლის ამ პროგრამას, დარჩება ესე კრიტიკოსად. აი ავიღოთ მღვდლები, ხო, მღვდლები ავიღოთ. მღვდლები მაგალითად, ეს ცოდვილია, ის ცოდვილია, ის ცოდვილია, ეს ცოდვაა, ის ცოდვაა, ის ცოდვაა, ყველა ცოდვილია მღვდლების урოვნებიდან გადმოხედვით, ხო? ეხლა მღვდელი თუ ეგოისტია, მღვდელი თუ ეგოისტია, მღვდელის თვალში ყველა ბოროტია, მღვდელის თვალში ყველა ის არის ცოდვილია, ყველა ისეთია, ყველა ესეთია, მაგრამ მღვდელი თუ ნორმალურია, თითოეული ადამიანი იმის თვალში არის ნორმალური ადამიანი, ნორმალური კი არა, ადამიანი თავის урოვნებზე. ვსო, ის მდიდარი ადამიანი, ნორმალური ადამიანია იმის თვალში თავის урოვნებზე, ის იმის თვალში урოვნე, ის იმის და იცის ამ მღვდელმა რომ ვიღაცის ცოდვა თავის ცოდვა არ არის, ვსო. ყველა მღვდელმა ის ძალიან კარგად იცის. ხო, მაგრამ არიან მღვდლები, რომ ეს ცოდვილია, ის ცოდვილია, ეს ცოდვილია, ეს არიან კრიტიკოსებიც ესეთები, რომ ეს ისეთია, ეს ისეთია, ესეთია კრიტიკოსები, ხო, რასაც ქვია. ეხლა დავუშვათ, რა მინდოდა მეთქვა, რომ სად წავედი და რა მინდოდა მეთქვა, დამავიწყდა. ტაკ, ეხლა გადავფრინდი სადღაცა სისტემაზე, მღვდლები ადგოლ ჩაეცა ატმინა პადალშე, მიმიტევებია, მომიტევებია, პაკა დასვიდანე, მღვდლებთან საქმე არა მაქვს. პროსტა სხვა რაღაცა მინდოდა მეთქვა. ეგოისტობა, ხო? ეგოისტობა, რასაც ქვია, ხო? და ეხლა დავუშვათ, აი ავიღოთ ეხლა რეგრესოლოგები ავიღოთ, გიპნოლოგები ავიღოთ, ან ავიღოთ აი კაი პოლიციელი ავიღოთ, რომელმაც მიაღწია თანამდებობაზე, დაჯდა იქ პარლამენტში, დაჯდა თუ იქ პროკურატურაში, დაჯდა თუ იქ სადღაცა და მუშაობს, შრომობს, რაღაცეებს იგონებს, იკვლევს, ანუ თავისი ხელფასი აქვს იმას, თავისი ისენი აქვს რაღაცეები აქვს, რომ იქ იმუშაობს, რაღაცა მიაღწია რაღაცას, ხო? ამ პოლიციელისათვის, ხო, მაგალითად, ხო, სხვა ადამიანები არიან თუ ეგოისტია, ტუპოები, რომლებმაც ვერაფერი ვერ მიაღწიეს. მაგრამ თუ ეს რა ქვია, პოლიციელი ნორმალური ადამიანია, ხო, სხვა ადამიანები არიან იმისთვის, ადამიანები რა, и всё, დისტანციონა, ან ეცოდება, ან არ ეცოდება, რატო უნდა შეიცოდო, რა სჭირს ვიღაცა შესაცოდები, ვისაც უნდა გაანძრევს ორ ხელს, თუ დამბლადაცემული არ არის ადამიანი და ორი ხელი აქვს და ორი ფეხი აქვს, რაღაცას იშოვის ამ ცხოვრებაში და რაღაცას გააკეთებს და რაღაცით თავს შეინახავს. ამ ცხოვრებაში პრობლემა არ არის სამსახურები, მით უმეტეს დღეს, როდესაც არის სამსახურები შემოღებული ინტერნეტ სამსახურები, დისტანციური სამსახურები, ოპერატორული სამსახურები, რა ვიცი, ბაზარში სამსახურები, ხელოსნური, 1000 სამსახურებია დღეს, დაჟე სახლიდან მუშაობენ გაუსვლელად. დაჟე სახლიდან ზიან და გაუსვლელად მუშაობენ. 1000 სამსახურებია დღე, ვისაც უნდა მუშაობა, იმუშავებს თავის урოვნებზე, იქ რასაც უნდა. ხო, აი დავუშვათ არის ხელოსანი კაცი, რომელიც ასე ვთქვათ, რა ვიცი, კაი ხელოსანია, აკეთებს ყველაფერს. ჩაციკლულია ყველაფერზე, იმას ის არაა გაკეთებული, ამას ესე გასაკეთებელია, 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 ხო, ეხა იმის თვალში, იმას არ მოსწონს ის რაღაცა, ხო, არ მოსწონს ის, რა ქვია, დებილები არიან ყველა, არ აკეთებენ, ტუპოები არიან ყველა, არ აკეთებენ. ვსიო. მაგრამ თუ ეს ადამიანი ეხლა ნორმალურად მიუდგება იმას, რომ ეს არ აკეთებენ, ნუ აკეთებენ, მერე რა, ჩემ ბრალი ხო არ არის? ჩემ ბრალი ხო არ არის, ხო? ელემენტარული და აი დარდები, ეგ ჩემი პრობლემა არ არის, ჩემი კარმა არ არის, ჩემი ნერვების მოსაშრელი არ არის. ის ნორმალურად მიუდგება იმას სიტუაციას ყველაფერს, ხო, ან ხალხს, ან სიტუაციას, и всё. აი ეს არის ეგოისტობა, აი ეს არის урოვნები, აი ეს არის დონეები და აი ეს არის, ასე ვთქვათ, ადამიანი განვითარება. განვითარება, რასაც ქვია. ზოგს რა უხარია, მე მაგარი კაცი ვარ, მაგარი კუნთები მაქვს, მაგარი ძალა მაქვს და სხვები, რა ქვია, დავუშვათ, არიან კუნთები არ აქვთ სხვებს, ხო? ანუ ზოგმა ისწავლა ის ქურდობა და სხვებმა არ იციან ქურდობა და ის მაგარი კაცია, ან კიდე ზოგმა ისწავლა თავში ჩარტყმა, როგორ დაადებილოს ადამიანი, როგორ ასე ვთქვათ, გათიშოს ადამიანი, ვის რა მოპაროს, ვის რა უმაიმუნოს, როგორ უღალატოს რაღაცა და სხვები არიან ასე ვთქვათ, ტუპოები, რომ არ იციან რა ეგეთი რაღაცები, მარტო მე ვიცი რა, გაიგე? სატანური რაღაცეები არ იციან სხვებმა, მარტო მე ვიცი სატანური რაღაცეები, მიხვდი? აი ესეთი ადამიანი, აი ეს თავიანთი урოვნებიდან თვითონ არიან მაგრები, პლუს ეგოისტები და პლუს ასე ვთქვათ, რა ვიცი ეხლა, აი ეს ეგოისტობა არის კარმა სხვის საქმეებში ზედმეტად ცხვირის ჩაყოფა, სხვისი კრიტიკები, სხვისი დამცირებები, სხვისი დაცინვები. მე ვარ მაგარი და შენ ვინა ხარ და რაღაცეები, ეს არის ეგოისტობა. ადამიანს უნდა უხაროდეს თავისი მიღწევები, კი. უნდა უხაროდეს თავისი შემოქმედება, კი, ის ხატვაც უნდა უხაროდეს, ის პროფესიებაც უნდა უხაროდეს, ის ხელოსნობაც უნდა, ის პოლიციულობაც უნდა, ის ექიმობაც უნდა უხაროდეს, რომ მიაღწია ამ ადამიანმა ის სპორტიცა და ყველაფერი. ეხლა მე რო გადავრჩი, ბევრჯერ გადავრჩი სიკვდილს, მიხარია. ბევრჯერ გადამარჩინეს ჩემმა ანგელოზებმა სიკვდილს, მიხარია. გავთავისუფლდი ბევრი კარმებისაგან, ბევრი ლოვუშკებისაგან, ბევრი ჩონი ესილებისაგან, ბევრი პერეკლადკებისაგან გავთავისუფლდი. მომაშორეს შინაურმა მტრებმა, გარეულმა მტრებმა თავიანთი ტურტყლები, თავიანთი ავი ძალები, თავიანთი ავი პერეკლადკები მომაშორეს, თავიანთი ზიზღები მომაშორეს, ზიზღები, თუვე ზიზღები გააჯვან გასრიალდნენ. გააჯვან გასრიალდნენ. თავიანთი თავი შეიზიზღოს ყველამ და თავიანთ თავებზე გააკეთოს თავიანთი საზიზღარი პერეკლადკები, პატკლადკები ყველამ და თავიანთი სულები აწვალოს ყველამ და თავიანთი ავადობა და სიბოროტები სტოკრატნა უკან აბრატნა მტრებს. თავიანთ თავებზე, თავიანთ სახელებზე. ხო ვარ მართალი? ადამიანმა არ უნდა დაუზიანოს სხვა ადამიანს არაფერი, არ უნდა შეერყოს ის ადამიანი მეზიზღება თუ მეჯავრება თუ ვერ ვიტან თუ რა ქვია, არა, არავის არ აქვს ერთმანეთის დაჩაგვრის უფლება. არავის არ აქვს ერთმანეთზე ზიანის მიყენების უფლება. აუხსნი ორჯერ ორი ოთხია, გაიგებს, გაიგებს, არ გაიგებს, პაკა დასვიდანია. ვსიო, რა არის აქ საჩხუბარი და გასაყოფი და საბლატაო და საიმისო, სატანა ხარ? ხო და ყველა ეს სატანაოს თავის პირად თავს და თავის პირად სახელზე ისატანაონ და თავიანთ პირად სულებზე ისატანაონ ყველა. ხო ხო ვარ მართალი? ხო და აი ესეა ყველაფერი. უხარია იმ ადამიანს ის მიღწევები, ყველაფერი რაღაცეები და ბევრჯერ რო გადავრჩი მიხარია მეც და ვირგებ ამას ნორმალურად ვირგებ ამას. გავიარე ეს ოპიტები, ცუდი ოპიტები იყო თუ კაი ოპიტები იყო თუ ესეთი იყო თუ ისეთი იყო, გავიარე ეს ოპიტები და ვირგებ ამას. და კიდევ ვცდილობ ეხლა მე, რომ ეს ოპიტები, ასე ვთქვათ, ჯერ ერთი გავანეიტრალო, გადავატრანსფორმირავო ჩემთვის სასიკეთოდ, ხო? ჩემი ცოდნა ისევ გავაძლიერო, ჩემი მატერიალური ცოდნა მაგალითად, ჩემი ასე ვთქვათ, მაგალითად, საგანმანათლებლო ცოდნა მაგალითად გავაძლიერო, ხო? აღვიდგინო ჩემი ნერვები, ჯანმრთელობა გავაძლიერო, ჯანმრთელობას მივხედო, ასე ვთქვათ, ჩემი ასე ვთქვათ, რაღაცეები, ენერგიები, ენერგოინფორმაციული კანალები გავწმინდო, გავასუფთავო, ჩემი კარმები მოვიშორო, ხო? კიდე ასე ვთქვათ, ვცდილობ იმას, რომ მე ასე ვთქვათ, გავძლიერდე, რო ავმაღლდე. და არ წავიდე დეგრადაციებისაკენ, დეგრადირებისაკენ ისევ, ხო? ისევ დეგრადაციებისაკენ, რაც გავიარე, ეს გაჭირვება და ეს ისა და უფულობა და უბედურება და რა ვიცი, კატა თაგობანის თამაში, რო არ წავიდე ისევ იქით, ვცდილობ იქიდან გამოვიდე, ხო მივაღწიე რაღაცას, ხო გამოვედი იქიდან. ხო ასე ვთქვათ, გამოვერკვიე ჩემს ცხოვრებაში და ჩემს აზრში და ასე ვთქვათ, ხო განვითარდი, ასე ვთქვათ, რო ვცდილობ ეხლა ნელა-ნელა, ნელა-ნელა, ასე ვთქვათ, მეც ავწერ, დავიწყე მეც. ვხატავ, მანდალებს ავხატავ. მანდალების ხატვა დავიწყე. მეც ავხატავ აქ დადეკაიდერებს ავხატავ, გარმანიზატორებს ავხატავ, მანდალებს ავხატავ. ლოცვების დაწერა დავიწყე. როცა მომდის პატოკები, როცა ვარ დაწყნარებული, როცა ასე ვთქვათ, არა ვარ, ასე ვთქვათ, აფორიაქებულ მდგომარეობაში და ვცდილობ ვიყო დაწყნარებული, იმიტომ რომ სიმშვიდის დროს ადამიანის ტვინი მუშაობს უკეთესად. ფიქრობს ადამიანი უკეთესად. განვითარებაზე ფიქრობს ადამიანი. და არა იმაზე, რომ ეს მოასწრო, ის მოასწრო, ის მოასწრო, არ არის არაფერი მოსასწრებ, მოასწრებ, მოასწრებ, არ მოასწრებ, არ მოასწრებ, ვსიო, არ არის საჭირო გადარბენა, გადმორბენები. ხო? ადამიანმა ცოტა უნდა დაიწყნაროს თავი და მერე უნდა იფიქროს განვითარებაზე. ან კაი წიგნი წაიკითხოს, ან კაი ლიტერატურა წაიკითხოს, ან რეგრესოლოგებს მოусმინოს, ან კაი გადაცემებს უსმინოს, ან თავის ტექნოინჟინერიაში, ან საექიმო ინჟინერიაში, ან საპროფესორო ინჟინერიაში, ან თავის რა ვიცი ეხლა რა იმას ემსახურება ადამიანი, რა პროფესიისაა ადამიანი, თავის პროფესიაში განვითარდეს ცოტა უკეთესად, ან სულიერ პროფესიაში განვითარდეს უკეთესად. მაგრამ პროფესია სულიერი პროფესია არ არის, სულიერი პროფესია სხვა რაღაცა არის. და პროფესია პროფესია არის. მატერიალური პროფესია მატერიალური პროფესია, სულიერი პროფესია სხვა პროფესია. სულიერი პროფესია პირადი პროფესია, რომ დაელაპარაკო შენ სულს, რომ დაელაპარაკო შენს საძნანიას, რომ დაელაპარაკო შენს ჩაკრებს, რომ განვითარე, გამოიხსნა ბლოკები, სამაბლოკები, რომ მოიხსნა, რა ქვია, ასე ვთქვათ, აი ეს თვითდაჯერებულობა რაღაცა, რომ ან რაღაცა ის, რომ მე არ შემიძლია, ყველა შეუძლია. ყველა შეუძლია განივითაროს მესამე თვალი. ყველა შეუძლია განივითაროს მესამე თვალი. ან შენი სულის ხმა რო გაიგო, ყველა შეუძლია თავის სულის ხმის გაგება. მაგრამ უნდა თქვას ადამიანმა, რომ მე მესმის მხოლოდ ჩემი ჭეშმარიტი სულის ხმის. სხვები ჩუჯერიხები, პლახიები отключается от меня подальше. Всё. და გაიგებს ადამიანი თავისი სული რას ელაპარაკება. ის ჩორტიკები მორტიკების ლაპარაკს ვეღარ გაიგებს. უნდა თქვას ადამიანმა, რომ ჩორტიკები მორტიკები მოკეტეთ. გასრიალდით ჩემგან შორს. Всё. აი სულიერი განვითარება და სულიერი პროფესიები სულ სხვა რაღაც არის. ხო და მე ეხლა მიხარია ხო, რომ მე ვარ, ასე ვთქვა, გავთავისუფლდი, რომ ზრიფს გამთავისუფლდი, რომ მაღვიძებდნენ ჩემი სული, ჩემი კურატორები, რომ ბევრჯერ გადამარჩინეს. ბევრჯერ სიკვდილს გადამარჩინეს, ბევრჯერ ხო? და ასე ვთქვათ, მოვედი კიდე ცოცხალი ვარ. ცოცხალი ვარ, ვერ მომკლეს მტრებმა, შურიანებმა და ბოროტებმა ვერ მომკლეს. თავიანთ თავები, თავიანთ სახელები და თავიანთი სულებზე, რაც ჩემთვის უნდათ, სტოკრატნა, აბრატნა და რაც ჩემთვის უნდოდათ თავიანთი თავები. თავიანთი თავები მოიკლან მტრებმა. უკაცრავად ცოტა წყევლასავით გამომდის, მაგრამ მე არა ვარ ვალდებული სხვისი სიბოროტეები მივიღო. სხვისი სიბოროტეები, ბოღმები, ეგოისტობები, დისტრუქციული ინფოპაკეტები სტოკრატნა, აბრატნა პრავა აბლადაწელებს. გასრიალდნენ ჩემგან შორს ნატრას ვარ, მათ იფერე ვიჩნუ ენერგიებისათვის. და არის ასე. ვსიო. ხო ვარ მართალი? მართალი ვარ. აი ეს არის урოვნები. ეხლა მე რო დავუშვათ გავთავისუფლდი ადამიანი და მიხარია განთავისუფლება, მიხარია ეს რომ რეგრესოლოგებთან მქონდა ასე ვთქვათ სეანსები, მიხარია ის რომ ასე ვთქვათ მივხვდი რომ რელიგია ტუფტაობა, რომ მღვდლები ტუფტაობა, სიცრუეა რა სიყალბეა, ყველამ მიხედოს, ყველამ უნდა სიცრუე არ არის სწორი, არც რელიგიაა სწორი და არც მღვდლები არ აკეთებენ სწორად არაფერს. ვითომ უნდათ რომ გააკეთონ, მაგრამ არ არის ის მღვდლებიც თვითონ არ იციან, დაბა არ რომელ მღვდელს აქვს წრეწიგლაზე გახსნილი და რომელი მღვდელი ხედავს ადამიანის იმას. ვერც ერთი თვითონ მღვდლები არიან შეცდომაში შესულები. კი უნდათ რომ ვითომ რაღაცა გააკეთონ, ვერ აკეთებენ ვერაფერს. ტუფტაობა. სიცრუეა, სიყალბეა. და მე ეხლა რომ გავიღვიძე და რომ ვცდილობ რომ ასე ვთქვათ განვითარდე და ასე ვთქვათ ისა და მიხარია ეს ყველაფერი, ხო? და ეხლა სხვა ადამიანებზე რო დავიწყო მე ასე ვთქვათ, ვინც რელიგიაში არიან, ვინც ქრისტიანები არიან, ვინც მუსლიმანები არიან, ვინც ბუდისტები არიან, ხო და რო იბრალებენ, ბუდისტი ვარ, ისა ვარ, ესა ვარ. არც ქრისტიანი ვარ, არც ბუდისტი ვარ, არც იაღოველი ვარ, ღმერთმა დამიფაროს. ვარ მარადიული, ვეჩნის, ვაბოდნი. ჯანმრთელი, ჯანსაღი, აღდგენილი სული. всё. Я есть то, что я есть. ნათია მქვია თუ ნათუშკები მქვია თუ რაცა მქვია დროებითად რო ვარ ჩამოსული დედამიწაზე, რო გავდივარ ჩემს ვაპლაშენიებს, რაცა ვარ ესა ვარ, всё. ნიჭიერი ვარ, ლამაზი ვარ, ლამაზი ბიოსისტემა მაქვს თუ მსუქანი ბიოსისტემა მაქვს თუ კაცის ბიოსისტემა მაქვს თუ კალის ბიოსისტემა მაქვს თუ როგორი ბიოსისტემაზე ესა ვარ და მორჩა всё, ამ ბიოსისტემას, ამ ტვინს, ამ ჩემ ტვინს მე ვიყენებ ჩემთვის სასიკეთოდ, ამ ჩემ ტვინს მე თვითონ ვაჯანსაღებ. ვაჯანსაღებ ჩემ ტვინს ჩემი მტრების ჯინაზე. ჩემი მტრების ჯინაზე. აი ჩემი მტრების ტვინები, ჩემი მტრების ტვინებს. სტოკრატნა აბრატნა, ჩემი მტრების ტვინებს სტოკრატნა აბრატნა, რაც ჩემი ტვინისათვის უნდოდათ და რაც ჩემი თავისათვის უნდოდათ, ჩემი მტრების თავებსა და ჩემი მტრების ტვინებს სტოკრატნა აბრატნა. თავიანთი სიბოროტეები. აი ჩემი მტრების ჯინაზე, რო გასკდნენ გულზე და ჩამძღნერდნენ, ჩაძაღლდნენ უკაცრავად ამ სიტყვაზე. აბნურაე ჩაძაღლებას, ასე ვთქვათ, ატკლუჩაივ წყევლებს, ატკლუჩაივ წყევლებს ატკლუჩაივ, მაგრამ ის ეს სიტყვას მოყვა რა. ხო, მე რო მკლავდნენ, თავიანთი ტვინებიანად მოკვდნენ. მტრები. უკაცრავად ამ სიტყვებზე, ხო და ხო ვარ მართალი, მართალი ვარ, მე მაქვს ჩემი თავის დაცვის უფლება. ვსო, მე არ მაინტერესებს ის მტერი, შინაური მტერია, სისხლით ნათესაური ბოტია. თუ სერია, რეია, გრეია, არხონტია, თუ სატანაა, სულ არ მაინტერესებს. აი სატანები თვითონ სტოკრატნა აბრატნა თავიანთი სიბოროტეები, თავიანთი ლავუშკები, თავიანთი უბედურება, უფულობა, შანტაჟები, ავადობები. სტოკრატნა აბრატნა მტრებს. ხო და ასე ვთქვათ, მე ეხლა ეს მიხარია, რომ ასე ვთქვათ, გამოვდივარ ამ ილუზიური მირებისაგან, გამოვდივარ ამ მტრების ლავუშკებისაგან, ამ მატრიცმასკარადული რაღაცა მაიმუნობებისაგან და ვცდილობ, რომ ასე ვთქვათ, კიდე განვვითარდე, კიდე რაღაცა გამოვიგონო, ან კაი სურათი დავხატო, ან კაი გარმანიზატორი დავხატო, ან კაი დადეკაიდერი დავხატო, ან კაი მანდალები დავხატო, ან კაი თილისმები გამოვიგონო, ან ჩემთვის ასიკეთო, ჩემი ბიოვერი ბიოპოლისათვის ასიკეთო, ისე რომ სხვები არ დავაზიანო, სხვები რო არ დავაზიანო და სხვების ბიოვერს ბიოპოლს რომ არ შევეხო. ხო და მე ჩემს კანალებს ზაშიშაევ და სხვების კანალები ატკლუჩაეცა ატმენია პადალშე. ის ლოთია თუ ხახახა ხო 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 კაიფისტა, აი მათი კანალები ჩემგან ატკლუჩაიუცა, ჩემგან პადალშე. აციკაიუცა. აი ის ამამტყოფია თუ წუწურაქია თუ სულ წუწუნებს, სულ ტირის, სულ წუწუნებს, სულ ტირის და სულ მინჭირს და აი ესეთი წუწურაქებისა და წუწუნიების კანალები ჩემგან ატკლუჩაეცა პადალშე. აი ეს თუ ბოროტია ბოროტების კანალები ჩემგან ატკლუჩაეცა პადალშე. აი შინაური მტრები, გარეული მტრები, ხო? ნაცნობი, უცნობი არა აქვს მნიშვნელობა. აი იმ მტრების კანალები ჩემგან ატკლუჩაეცა პადალშე, აციკაიუცა პადალშე. რაში მჭირდება იმათი კანალები მეტი, თავიანთი კანალები შეიტენონ უკან და იარონ თავიანთი სიბოროტეებიანად. აი ეს არის ადამიანის урოვნები, ადამიანის ეგოისტობა, ეგოისტობა ეხლა, აი მე ვარ ეგოისტი, ხო, მაგალითად, ხო? და საერთოდ ეხლა მტრებზე ვლაპარაკობდი, საერთოდ მტრებს უნდა მიუტევო. კი, ეხლა მე მიუტევე, მაგრამ ზაპრეშავი, აწი ჩემზე на меня зло лиха плоха влиять. всё, ვიცავ გრანიცას, მორჩა, გამოვიღვიძე, უკვე კი არა და დიდი ხანია გამოვიღვიძე და მე ვიცავ ჩემს გრანიცას, მორჩა ეხლა მაიმუნობას გიკრძალავთ, დავაი გასრიალდით ჩემგან შორს, ხო? ასე ვთქვათ, მენტალნა, ტელეპატნა აცხადებს ადამიანი ამას. ბიოვერ, ბიოპოლში და ასტრალში, ხო? всё. ეხლა დაუშვათ ეხლა ეგოისტი ვარ, ხო? ეგოისტი ვარ და ეს მტერი, ჩემი მტერი, ვინც მე ასე ვთქვათ, ჩემი სიკვდილი რო უნდოდა, ხო? მე იმას მიუტევე, მაგრამ ის რო ვერ ასწორდება, ხო? და დაუშვათ დებილია, დებილია, ვერ ასწორდება, ვერ ასწორდება, ნუ სწორდება, აი და ჩემი პრობლემაა? არ არის ჩემი პრობლემა. აი ეს მტერიც კიდე ადამიანმა, თუ მტერია, ხო? მტერია რაღაცა დაუშავა, ხო? აი ეს მტერიც კიდე უნდა მიიღოს არც ისე რომ შემეცოდეს რა, რა სჭირს სატანებს შესაცოდებელი. სატანებს ტუპოებს რა სჭირთ შესაცოდებელი. არაფერი შესაცოდებელი არა, ვამპირებს რა სჭირთ შესაცოდებელი. რა უნდა შემეცოდოს კი არა და გადამეცოდოს ეხლა. არც უნდა შემეცოდოს და არც უნდა გამიხარდეს იმის ის, არ უნდა ვიყო ეგოისტობა. ეგოისტი. მიხვდი რა ხდება, არ უნდა ვიყო ეგოისტი. ეხლა მე ჩემი урოვნებიდან უნდა დავიცვო ბალანსები ჩემთვის ასიკეთო და რატო ეხლა რომ. ის ეგოისტობაც კიდე ჩემთვის ცუდია. არ უნდა ვიყო ეგოისტი. ვერ ასწორდება, აი და თავისი პრობლემებია და მე რა? აი დარდი, всё, მორჩა ნორმალურად ეხლა რა. ის მტერი ვერ გამოსწორდა, აი დარდი. სხვა ხალხიც ვერ ასწორდება და სხვა ხალხზეც ვიჯავ რომ ვიდარდო, თუ სხვა ხალხსაც დავცინო. ტუპოები არიან მეთქი? ხო არ შეიძლება ესე? всё, აი დარდი, ზედმეტი ტვირთი, აი ბარახლო თავიდან უნდა ამოიყაროს ადამიანმა. ზედმეტი ტვირთი და ბარახლოები, ზედმეტი ფიქრები, ზედმეტი ეგოისტობები, ზედმეტი შეცოდებები და ზედმეტი აი იმას უნდა ვასწავლო და იმას უნდა ვასწავლო. გავიარე მე გაკვეთილები და ვცდილობდი მე რომ აქ 4 წელია ყველასთვის რაღაცეები მესწავლებინა და ყველასთვის რაღაცეები ამეხსნა, მაგრამ დარჩნენ ისევ იმ урოვნებზე, რა უროვნებზეც იყვნენ. მე ვიჯავ რო, ჩემი ბრალია? თუ შემეცოდონ, თუ დავცინო, ტუპოები არიან მე, ტუპოები არიან, მაგრამ რა უყო ახლა? ჩემი ბრალი არ არის. всё. მივუდგები ამ ადამიანებს როგორც ბიობოტებს ნორმალურად. ჭამენ, სვამენ, ძინავთ, მუშაობენ, ჭამენ, ჭამენ, ძინავთ, მუშაობენ. всё. ტუპოები არიან, მაგრამ არ შეიძლება ეგოისტობა, აი ზედმეტი ჯავრები და ზედმეტი დარდები და ზედმეტი აი რაღაცეები და იმას უნდა დავეხმარო და ეს უნდა გავაკეთო და ეს უნდა გამოვასწორო და ეს არ გამოსწორდება, აი დარდები თუ არც გამოსწორდა კიდე. მე უნდა გამოვასწორო პირველ რიგში ჩემი თავი. აი რაღაცას რო წერს ადამიანი, რაღაცას რო იგონებს, ხო? პირველ რიგში ჩემთვის ასიკეთო, მე ეს მიხარია, იმისთვის კი არა სასიკეთოდ, რომ აი ყველა მაღიაროს და მე ყველა ცნობილი ადამიანი უნდა გავხდე და თუ აქვს ადამიანს ნიჭი, გახდება ცნობილი ადამიანი. მაგრამ იმის გამო რომ ყველა არ მინდა მე ცნობილი ადამიანი რომ გავხდე. მე მინდა რომ ვიყო ჩემთვის ბედნიერი. მე მინდა რომ ჩემი სულისათვის, ჩემი სული რო იყოს ბედნიერი, მე ეს მინდა. всё. არ მინდა მე ვიღაცებს რაღაცეები დავუმტკიცო. პრეზიდენტიც არის ცნობილი, მაგრამ უყვარს ვინმე პრეზიდენტი, ვინმე ვისაც ხელფასებს უხდის, მე მგონი იმათ უყვართ მარტო ეს პრეზიდენტი, თორე ვინმეს უყვარს პრეზიდენტი? რომელს უყვარს პრეზიდენტი? ცნობილი ადამიანია. რატო არ უყვართ? იმიტომ რომ რა ვიცი, ყველას დაკრულზე არ დადის. აი ეს არის ადამიანი, რომ ის პრეზიდენტი გახდა, მიაღწია, გახდა ცნობილი ადამიანი და მართავს ეხლა რაღაცა დროებით რაღაცა სახელმწიფოს, იგონებს რაღაცა დროებით კანონებს, იცავს დროებით გრანიცებს, იცავს დროებით თვითმფრინავები და საჰაერო და საზღვაო რაღაცეები, იგონებს რაღაცა დროებით კანონებს, ეს ფულებს ან წევს ან არა, სამსახურები რაღაცეები, ვითომ დროებით აკონტროლებს რაღაცეებს და რაღაცეებს მუშაობს ხო ეხლა. იმიტომ რომ თვითონაც უხარია, ან შეიძლება არ უხარია, მაგრამ თანამდებობა უნდა, ან რა ვიცი ეხლა, ან უხარია, ან არ უხარია, რა ვიცი ეხლა პრეზიდენტის ტვინში რა ზის, ვინ ზის და როგორ აზის, მე არ ვიცი. ნუ ეხლა რაღაცა რო ზის, всё. ეგ ჩემი პრობლემა არ არის. იმან იდარდოს და იმან იჯავროს, ვინც პრეზიდენტია. ხო და ეხლა ეს პრეზიდენტი ყველას დაკრულზე ხო არ გაივლის, არა? აი, ვის დაკრულზე გადის, ვინც ცოტა აშინებს ან ვინც ცოტა ფულიანია ან ვინც ცოტა, ასე ვთქვათ, ვიგოდა აქვს, ან ვინც ცოტა, ასე ვთქვათ, ზაში, ხედავ რა ხდება. ან ვინც ცოტა რაღაცა იმათ დაკრულზე დადის, მაგრამ ეხლა ნუ ეხლა ყველა მიცის რაც ხდება. იმანი დავროს იმ პრეზიდენტმა, პრეზიდენტი ჩემი ის არ არის, საჯავრებელი არ არის. ხო და ასე ვთქვათ ეხლა ადამიანმა, აი მე რო ვიყო ეხლა პრეზიდენტი, ხო? მე რო ვიყო პრეზიდენტი, ჯერ ერთი სულ არ მინდა ეს პრეზიდენტობა. პრეზიდენტობის გამოსვლა მირჩევნია კაი ექიმი გამოვიდე, რომ დავუშვათ, აი ექიმებს მართლა დიდ პატივს ავცემ, მაგრამ ექიმებშიც არიან ძალიან ეგოისტები და ბოროტები და ფულისტები. 3000 და 4000 აქვთ ხელფასი და ოპერაციებს აკეთებენ 5000-ს და 6000-ს. აქ არა, ექიმებში არიან კაი ექიმები, ყურადღებიანი ექიმები მართლა, რო უხარიათ თავიანთი საქმე და ხალხს რო ეხმარებიან, ის უხარიათ, მაგრამ ექიმებშიც არიან ეგოისტები. პრეზიდენტობის გამოსვლას და ცრუ პოლიტიკასაოსების გამოსვლას, ცრუ ტუფტა პოლიტიკასაოსების გამოსვლას, ხო? მირჩევნია გამოვიდე კაი ექიმი, მაგრამ აი რო ვიყო მე მაგალითად პრეზიდენტი, ხო? პრეზიდენტი რო ვიყო, არ მივცემდი უფლებას არავის მაგალითად ჩემ გრანიცებზე, ჩემს სოციუმზე, ჩემს რა ქვია, ხალხზე ზედმეტაობის უფლებას არ მივცემდი არავის. არ მივცემდი არავის ზედმეტაობის უფლებას, всё. არც იმ რუსეთს, არც იმ თურქეთს, არც იმ არავის აბსოლუტურად და ჩემს ფულის ეკონომიაზე და ჩემს არ მივცემდი არავის უფლებას. დავიცავდი ჩემს გრანიცებს, არ მივაყენებდი ზიანს არავის, არც ზიანს არ მივაყენებდი არავის. არ მივაყენებდი ზიანს არავის. შევეცდებოდი გამეკეთებინა ისეთი კაი-კაი რაღაცეები, სამსახურები, ან ფაბრიკები, ან ქარხნები, ან რაღაცა, რომ ხალხი დასაქმებულიყო. всё, გამოვასწორებდი აი ეს განათლების სასკოლო რაღაცეებს გამოვასწორებდი, რაც საჭიროა კაი-კაი რაღაცეებს ვასწავლიდი ხალხს, რაც საჭირო არ არის ეხლა იმისი წამება და ამისი წამება და იმისი ისა უბედური იყო და უყვარდა და დებილობა რაღაცებს ამოვიღებდი იქიდან, რომელიც ვამპირდება იმით ადამიანი, ბავშვები ვამპირდებიან იმით, ხო? აი ესეთი რაღაცეებს გავაკეთებდი, კაი-კაი რაღაცეებს, მაგალითად, რეგრესოლოგების საიტებს გავაკეთებდი. ტელევიზორში მარტო ტელევიზიას და მულტიკებს და მაიმუნობას კი არა, რეგრესოლოგების საიტებსაც გავუშვებდი. და ვასწავლიდი ხალხს, რომ არსებობს, რა ქვია, სულიერი წრეწი გლაზი. არსებობს სული, რომ არსებობს ვიშიე სვეტრი ესილები, რომ არსებობენ კეთილი ცივილიზაციები. ხო, აი ამას გავაკეთებდი მე პირადად, მაგრამ დღევანდელი პრეზიდენტი რას აკეთებს? არაფერს არ აკეთებს. ძალიან კარგად იცის დღევანდელმა პრეზიდენტმა რეგრესოლოგები დადიან რეგრესოლოგებში, ძალიან კარგად აყავთ ნათელმხილველები, ძალიან კარგად აყავთ გიპნოლოგები, ძალიან კარგად აყავთ ასტროლოგები. ეწმინდინებიან, ჯადოებს იშორებენ, ცეპებს, ჩიპებს, ციპებს იშორებენ, ასე ვთქვათ. მომავალში გადადიან, გადმოვდიან, რაღაცა ლავუშკებს აკეთებენ თავიანთ ანუნახებთან რაღაცა, ხალხს არ ასწავლიან არაფერს. ხალხი იყოს χριστიანობაში. ქრისტემ რა დამიშავა, ქრისტე მე ძალიან მიყვარს, პროსტა ისა სიტყვას მოყვა, ხალხი იყოს იმაში, ეკლესიაში, ღმერთმა დამიფაროს ეკლესიაში რა დამრჩა. ისე რა ვიძახი რა, ხალხი იყოს რელიგიაში. ხალხმა იმისა სწამდეს, ვიღაცეებისა, რაღაცეებისა რა. თავისი თავისა კი არა სწამდეს, აი ვიღაცეებისა, რაღაცეებისა სწამდეს. მიხვდი რა ხდება? აი ეს არის ეგოისტობა, აი რომ მიაღწევენ რაღაცას, რომ ვითომ რაღაცა რო იციან. სხვები რო ტუპოები არიან, თვითონ რო მაგრები არიან. აი ეს არის ეგოისტობა ზუსტად. ეგოისტობაც არის ერთ-ერთი კარმა. всё, დავამთავრე ეხლა ლაპარაკი თავი. ზაკრი ვაიცა деструкციული პარტალები, всё зლოში გაიცა, ზლო никак не достигает, только отключается. და არის ასე.